მთავარი მიგნებები, რომელზეც შეიძლება რომ ვისაუბროთ, არის ის, რომ სკოლების საკმაოდ დიდ პროცენტს კვლავაც ესაჭიროება, უფრო მეტ ეჭიროება რეაბილიტაცია სრულად ან ნაწილობრივ. ძალიან დიდია განსხვავება სარეაბილიტაციო სკოლების რაოდენობას შორის დედაქალაქში, ქალაქსა და სასოფლო დასახლებებს შორის. მათ შორის არის განსხვავებები რეგიონების მიხედვით, თქვათ, რომელი სკოლა, რომელ რეგიონებშია უფრო მეტი სკოლა სარეაბილიტაციო და რომელშია ნაკლები. გარდა ინფრასტრუქტურისა, შენობისა და აი ამ ასევე გამოიკვეთა საკითხები, რომელიც უკავშირდება საბუნებისმეტყველო ლაბორატორიების მდგომარეობას და აქაც სავალალო მდგომარეობა, იმიტომ რომ 31% აქვს საბუნებისმეტყველო ლაბორატორია სკოლებისა და 64% არ გააჩნია არანაირი საბუნებისმეტყველო ლაბორატორია. დარჩენილ ნაწილს კი შეიძლება გააჩნდეს მოძველებული ან ლაბორატორია და მოძველებული ლაბორატორიების გამოყენება რიგ შემთხვევებში სრულად შეუძლებელია, არ იძლევა ამის საშუალებას. აქაც გვაქვს სერიოზული განსხვავება ის საქალაქო სკოლებსა და სასოფლო სკოლებს შორის ლაბორატორიები მდგომარეობის მიხედვით. ასე მაგალითად, თუ თბილისის სკოლების 80%-ს დაახლოებით გააჩნია ლაბორატორია, მხოლოდ 13%-ია ლაბორატორიების მქონე სკოლებისა, მაგალითად თუმში და ქვემო სვანეთში, გურიაში, ცხეთამთიანეთსა მთიანეთში და ასე შემდეგ. თუმცა ამავდროულად დიდი ქალაქების სკოლების დაახლოებით 50%-ს ასევე გააჩნია ლაბორატორია. აქაც უკვე განსხვავებები რეალურად, მაგალითად ბათუმში ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად ყველა სკოლას 27-დან 26 სკოლას აქვს ლაბორატორია, მაშინ როდესაც რუსთავში დაახლოებით 13-ია სკოლების. და ნათი, ამინდა კითხოთ იმის შესახებ, აი კვლევაში, კვლევის შედეგებში აღნიშნულია, რომ სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარების ვადები მუდმივად იწევსო. რა არის ამის მიზეზი, თუ გაქვთ მოკვლეული ამ მთავრობის პირობებში, რატომ გადაიწია რამდენჯერმე ამ ყოველფრის დასრულების ვადებმა? პრინციპში იმისათვის, რომ ესეთ კონკრეტულ მიზეზებზე ველაპარაკოთ, ალბათ საჭიროა კიდევ ცალკე განვიხილოთ ის მრავალი ფაქტორი, რომელიც შეიძლება იყოს ამის მიზეზი და ეს ალბათ უფრო მთავრობას უნდა უკითხოთ. ის არის, რომ რეალურად ყველა ახალი მინისტრის დაპირებაში ისმის ხოლმე კონკრეტები, როდესაც უნდა მოხდეს სასკოლო ინფრასტრუქტურის სრულად რეაბილიტაცია. თუმცა ეს ვადები, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, რეალურად ცოცავია და მუდამ იწევს და ახალი მინისტრის დაპირებებში ვადები უფრო მეტია, ვიდრე წინა მინისტრების დაპირებებში. რეალურად ჩვენ შეგვიძლია უფრო ვისაუბროთ იმაზე, რომ ინფრასტრუქტურული პრობლემები კარგად ისახება იმ შედეგებზე, რომელიც თვალსაჩინოა საერთაშორისო შეფასებებში. ჩვენ ვიცით ალბათ, რომ იგივე პიზა 2022 წლის შეფასება მაჩვენა, თუ რამხელა განსხვავებებია მოსწავლეების მოსწრებაში, იგივე საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, საქალაქო სკოლებსა და სასახლეების მოსწავლეებს შორის. და ეს რეალურად იგივეა, თქვათ, ვისაუბროთ იმაზეც, რომ თქვათ, აი ეს განსხვავებები მკვეთრად აისახება ჩაბარების მაჩვენებელში. ხო, ვიცით, რომ ეროვნულ გამოცდებზე მოსწავლეები, რომლებიც ქალაქიდან არიან და სადაც ინფრასტრუქტურული მდგომარეობა უკეთ, მათი შედეგებიც გამოცდებში ბევრად უფრო მაღალია. შესაბამისად, ერთი მხრივ ძალიან რთულია დავადგინოთ, ასევე ძალიან რთულია დავადგინოთ, რა არის ის კრიტერიუმები, რის მიხედვითაც ხდება რეგიონებისა და სკოლების შერჩევა პირველი და მეორე ეტაპის რეაბილიტაციისათვის. აქაც ცოტა რთულია დავინახოს თანმიმდევრობა ან ვთქვათ ლოგიკური გადაწყვეტილებები. ამიტომ გულა ვისაუბროთ ალბათ უფრო იმაზე, თუ რამდენად თანმიმდევრულია და რამდენად ინფრასტრუქტურული გაუმჯობესება სკოლების არის მიბმული იმ ზოგად ხედვებზე, რომელიც ზოგადი განათლების ხარისხის გაუმჯობესების მიზნებთან არის დაკავშირებული.